სადაც არ უნდა იყო, მანქანაში, ოფისში, სახლში თუ ქუჩაში. Მთელი დღის განმავლობაში შენ გეყოლება ერთგული და სასიამოვნო თანამგზავრი. Უბრალოდ მომართე რადიო მიმღები ტალღაზე 107.9. გადაცემა მთელი დღე, გადამდები განწყობა, საჭირო ინფორმაცია და მუსიკა, რომელიც გიყვარს. Მთელი დღე, ყველაზე საინტერესო და საჭირო რუბრიკები, გათამაშებები და საუკეთესო მუსიკა დილიდან საღამომდე. Მთელი დღე, უსმინე ყოველდღე, ძველი ქალაქის ეთერში. Მთელი დღე, შენი საუკეთესო თანამგზავრი. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, FM 107.9-ზე თქვენ უსმენთ რადიო ძველ ქალაქს და გადაცემაში მთელი დღე რუბრიკაში სტუმარი ჩვენ გვინდა ვისაუბროთ გენდერულ ძალადობასა და საქართველოში მიმდინარე ამ კუთხით მდგომარეობაზე, როგორი არის არსებული მდგომარეობა. იცით თქვენ, რომ დაიწყო 16-დღიანი კამპანია ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ, რომელიც 25 ნოემბერს დაიწყო და 10 დეკემბერს დასრულდება, და ამ კამპანიის ფარგლებში არაერთი ღონისძიება დაგეგმილი. ქუთაისში მათ შორის უკვე რამდენიმე გამართა, მაგრამ მომდევნო დღეებში ასევე სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციები, მედია ორგანიზაციები, სამთავრობო სტრუქტურები ასევე აწყობენ სხვადასხვა ტიპის ღონისძიებებს იმისთვის, რომ რაც შეიძლება ნაკლები ხალი გახდეს ძალადობის მსხვერპლი, კანონმდებლობაში შევიდეს ცვლილებები იმისთვის, რომ გენდერული თანასწორობა იყოს მიღწეული. ასევე მინდა აღნიშნო, რომ 1 დეკემბერს აღინიშნება შიციის წინააღმდეგ ბრძოლის საერთაშორისო, 3 დეკემბერი გახლავთ შეზღუდული შესაძლებლობების საერთაშორისო დღე, და ასევე რამდენიმე ღონისძიება არის კიდევ აი ამ კამპანიის ფარგლებში დაგეგმილი. თუ როგორი არის დღეს მდგომარეობა ძალადობაზე, გენდერულ ძალადობაზე საქართველოში, ამის გასარკვევა ჩვენ დაგვეხმარებიან ჩვენი გადაცემის სტუმრები, რომელიც გახლავთ კულტურულ-ჰუმანიტარული ფონდის სოხუმის საინფორმაციო სექტორის ხელმძღვანელი ქალბატონი ლალი შენგელია და ორგანიზაცია იდენტობის თემის მობილიზაციის მენეჯერი ქალბატონი თამარ რაზმაძე. დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის, გადაცემას მე ქეთევან ბერძენიშვილი უძღვებით. ქალბატონო ლალი, მოდი თქვენგან რომ დავიწყოთ. ფონდმა სოხუმმა უკვე პირველივე დღეს 25 ნოემბერს გამართა აქცია, და ეს აქცია მხოლოდ წელს არ გამართულა, ამ აქციას თქვენ უკვე დიდი ხანია ატარებთ. აი, მოყოლებული იმ დღიდან, როდესაც თქვენ ხართ ჩართული, თუ კარგად მახსოვს 2001 წლიდან თქვენ ხართ ჩართული და ახორციელებთ სხვადასხვა ტიპის აქტივობებს, რა, ანუ რა ძვლები არის, როგორი არის დინამიკა იმისა, რაზეც ჩვენ საუბრობთ? Madlobt studiaში მოწვევისათვის, და საერთოდ ძალიან კარგია, რომ მეტ დროს უთმობთ მედია საშუალებებს და ძველი ქალაქი განსაკუთრებით ამ თემას. თემა, რომელიც შეიძლება ბევრ ჯერ კიდევ გონია, რომ ხელოვნურია, ჯერ კიდევ გონია, რომ არ არის პრობლემა საქართველოში და არ არის აქტუალური, ჩვენი ასით ძალიან სერიოზულია და ძალიან ყურადღება მისაქცევი. ჩვენი ორგანიზაცია, როგორც ძანეთ, 2001 წლიდან აქტიურად ვართ კამპანიის მონაწილეები, და კამპანია მართალია 16 დღიანია, მაგრამ ეს არნიშნავს, რომ მხოლოდ 16 დღის განმავლობაში მივაქციოთ პრობლემას ყურადღება, მაგრამ უბრალოდ ამ დღეების განმავლობაში მთელ მსოფლიოში განსაკუთრებით ძლიერდება საპროტესტო გამოსვლები, აქცენტი კეთდება მედიაში, უამრავი მასალა შუქდება, და ამით კიდევ უფრო ასე ვთქვათ, აფხიზლებენ საზოგადოებას. რა შეიძლება ითქვას ჩვენი ქვეყნის მასშტაბებისთვის, ხო? აი, 2001 წელთან შედარებით, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი ცვლილებებია, იმიტომ რომ 2001 წელს ჯერ კიდევ საერთოდ არ საუბრობდნენ ძალადობაზე, ამბობდნენ, რომ ეს არანაირი პრობლემა არ არის და რომ ეს რაღაც გამოგონილია არასამთავრობოების, ასე ვთქვათ, გრანტისთვის გონილი პრობლემები და ასე შემდეგ. მაგრამ სწორედ იმ არასამთავრობოების ძალისხმევამ გამოიღო ის, რომ 5 წელიწადში მივიღეთ კანონი ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ, რომელშიც რა თქმა უნდა არის ძალიან კარგად გაწერილი ყველაფერი, თუმცა
Canos tavidanve konda problema is rom jer erti tviton migheba visats axsos iqo zalyan iseti formashi ro mashinats ki sakhamtsipo ase vtkat strukturebs zamaglas miachtat ro is ar iqo saqiro kanoni magram migebul ikna da rats qolaze ase vtkat rogorc akhasiatebs kholme khshira chvens kanonebs migebulia kanoni gatselila samokmedo gegma magram ar arts chadebuli arts eti kapiki arts eti tetri tes imas nishnas ro faktobri Tuernaeri, samușeau verchiat ardeba. Magram amis miu xedava, dragat sate beset. Cat nat kanda itzuleba. Tu tam anunci şevi da zalian peoritzuleba. Mutzaladis tajjis kotchetik administratiuli sit saket xebi şevi da şevi da. Cat isrom adgilobri tuit martelobas daek isle dragat karkoli roli zado bis prevenții sakmeşi şevi da isrom tavşe saprebi cat gaizarda. Periodi Martalia Gira Zarasak Marisia Magram Aris Aris Isrom identificarea bășeuzului a cazogirii Tarasam Torobo organizațias la dubis corpus. Anual Italian Beoriset Nioan Sirat ședare bita se tocat Helsut Hops problemis prevențias. Cansa cu trebuit mi dat quaro mai și nega sa cmata sa ministrom dait o specialuri cu adronize bebis gata are Vazalian Beorit Reningi ce au dat zalova în structură bis aromat gen poliție, le biscadam za deba muhta, dait o sahamcipo structură, ma activuri tanam șalba, arasam torobo sector, tanim toro, arasam torobo sector, metigam o stileba, meturi resurse, da, informația, smeti, ak sa adgilepse, da, regional organizație, da, ne scola perirat, ca unde camnis, arkșie sa zleblobă, su ragat se kotri, ca teșuelus problemas, tumce džerke de verut, cu trom, daime gansa cu trebuli dra muhta, რო პრობლემა მოგვარებულია, უბრალოდ დღეს უფრო მეტი, ასე ვთქვათ, უფრო მეტად შეიძლება ხმოვანდებოდეს პრობლემა და ჯერჯერობით მექანიზმები პრევენციული და ვთქვათ მოძალადის დაშის რა თქმა უნდა ჯერ კიდევ არ არის, მაგრამ შედარებით ვთქვათ ამ წლებთან შედარებით უკეთესი სიტუაცია გვაქვს. თუმცა სტატისტიკა ისევ ისეთია, ყოველ მესამე ქალი არის ძალადობის მსხვერპლი. სამწუხაროდ. Я кушин მე ვიყავ ერთ-ერთ შეხვედრაზე, სადაც მოწეული იყვნენ როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი ელია ასევე ზუსტად მძალადობის მსხვერპლთა დაცვის ორგანიზაციის წარმომადგენელი კონკრეტულად კი ამ თავშესაფრების კოორდინაციას ვინც აკეთებს ქალბატონი და მათ ისაუბრეს იმ მდგომარეობაზე თუ რა ქმედით ნაბიჯებს და ღონისძიებებს ატარებს სახელმწიფო რომ გაუმჯობესებულია სერვისები და რომ ნებისმიერ ადამიანს ვინც არის ძალადობის მსხვერპლი ნუ დოკუმენტალურად დადასტურებული მათ შეუძლიათ რომ care conțel Hazer, omlis numeri ariaste cu smeti nuli nuli epsi, da. Ma ce s-a bămis dacmare pas gauz even tunca mișe s-a cheb arițian tavadim scorbrema arițian tavadim oja scorpis oja chest evrep ma matma same gobrom gine same zoblon rom reagire ba muahti nunda asa tucat isev im comare obașii uzev scorpleb scorbrema rogort manam dem scorbnen tunca ke ariț rigiara sam torb organizație bis mat chorist coane vins concretulat mușaops aiam sa ke trebse მათი დახმარების როგორც იურიდიული ასევე ფსიქოლოგიური დახმარების კუთხით და არის კიდევ სხვა არასამთავრობო ორგანიზაციებით ქუთაისში და ასევე უნდა აღინიშნოს რომ განსაკუთრებული ძალადობის მსხვერპლები ხდებიან მოწყვლადი ჯგუფები რომლებიც ჩვენი საზოგადოების გარკვეულ უჩინარ წევრებს წარმოადგენენ და ეს უჩინარი წევრები დახმარებას იღებენ ორგანიზაცია იდენტობიდან და მე აქვე მინდა ჩვენს რადიო მსმენელებს უთხრა რომ სწორედ 20 ნოემბერს, როდესაც დაიწყო ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ აქცია, პირველივე დღეს ძალიან ცუდი ფაქტი მოხდა თბილისში ის, რომ ლგბტ თემის წარმომადგენელი ნატა ძალიან ცემეს. ხო, ჩვენი თანამშრომელია ნატა, რომელიც ანუ ტრანსგენდერი ქალია.
Romelic clubში შედიოდა, უბრალოდ მისთვის იდგა და არ მოეწონა ზედმეტად ქართველ ბავშვებს და შესაბამისად ანუ მიზეზოდ იცემა. Ამას რეაგირებული მოყარა თევრია სამწუხაროდ ასე. ხო, ანუ ესეთ შემთხვევები იყო ყოველთვის და იქნება უბრალოდ დღესდღეობით, ანუ არ ვიცი რამდენად პოზიტივში შეიძლება განვიხილოთ ეგ, მაგრამ ანუ ტრანსგენდერი ქალების, ისე როგორც კაცებს, ზოგადად ამ ჯგუფის ესე ვთქვათ, ხილვადობა გაიზარდა საზოგადოებაში, რაც თანდავი პროცესია, ეს ძალადობა. Რა თქმა უნდა, ცუდია, მაგრამ ანუ ის რომ ხილვადობა ამათი გაიზარდა და ადამიანებმა დაინახეს, რომ ტრანსგენდერი ადამიანები არსებობენ ზოგადად საქართველოში და ისინი ჩვეულებრივი ადამიანები არიან, როგორც ჰეტეროსექსუალები, ანუ ეს ნუ რაღაც კუთხით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ანუ დადებითი მხარეც აქვს ამას რა. ხო, ანუ თვითონ საზოგადოების გარკვეული ნაწილი ცდილობს, რომ ესენი ამათი მიმღებლობა გაზარდოს, მაგრამ მაინც რჩებიან ის ადამიანები, ვინც ვთქვათ ვერ ეგუება ბჭყალებში ვთქვათ მათ არსებობას და ისინი ძალიან ცუდი ფორმებით ცდილობენ და აი რა დაცვის მექანიზმები არსებობს დღეს თამარ საქართველოში იმისთვის, რომ ამ ადამიანებს ნორმალურად შეეძლოთ. ზოგადად ტრანსგენდერი ადამიანები LGBT თემში არიან ყველაზე მოწყვეტი ჯგუფი გეებთან, ლესბოსელებთან და ბისექსუალებთან შედარებით. ამ კუთხით, ანუ კანონმდებლობაც არ წყალობს მათ როგორც სოციუმი, ასევე ქართული საზოგადოება და ანუ არიან ძალიან ცუდ მდგომარეობაში. ერთადერთი, ანუ არც სახელმწიფო და არც საზოგადოება, ანუ არ აღიარებს მათ ანუ იდენტობას და ისინი თუ დაუშვათ ქალად აღიქვამენ თავს, საზოგადოება ამას უარყოფს და ასევე სახელმწიფო ხელს არ უწყობს არანაირად. თუ კი ანუ სქესის შეცვლაზე იქნება საუბარი, ან გვარის შეცვლაზე, ამაზე მთელი რიგი პროცედურებია, ზვირად ხირებული დოკუმენტაციაც, რაც იურისტის გარეშე არ კეთდება და ეს ყველაფერი ძალიან დიდ თანხებთან, ესე ვთქვათ, დაკავშირებული. და ხშირ შემთხვევაში ტრანსგენდერი ადამიანები, როდესაც coming out-ს გააკეთებენ ოჯახში, ისინი არიან ესე ვთქვათ ძალადობის მსხვერპლი და მე არ მინახავს არც ერთი ტრანსგენდერი, რომელიც ოჯახთან ერთად ცხოვრობს და ოჯახს ჰყავს მიღებული. ყოველთვის არიან მსხვერპლი, ანუ აგდებენ მშობლები, ძმები, დები, ვერ იღებენ და ხშირ შემთხვევაში ხდებიან ისინი ესე ვთქვათ ქუჩაში. ამიტომ მათ არ აქვთ იმდენი საშუალება, რომ ამ ყველაფერს საკუთარი სახსრებით გაუმკლავდნენ. Ну, в общем, тоже არსებობენ ორგანიზაციები, როგორც ჩვენი არის, ერთ-ერთი იდენტობა, რომელიც ეს ეხმარება იურისტის მომსახურებით, თუმცა აქაც არის რაღაც ესე თქო სახელმწიფო რაღაც თანხების გადახდა საჭირო, რაცაც ჩვენს ესე ჩვენ ძალებით არ ყოფნის ამ ყველაფერს რა. გასაგებია. და გარდა იმისა, თქო ტრანსგენდერების გარდა თქვენთან ორგანიზაციაში ასევე თქვენ დახმარებას უწევთ ლესბოსელ და გეი თემის წარმომადგენლებს. ასე ძალადობის მსხვერპლ ქალებსაც უწევთ ძალადობას. ძალადობას არა, დახმარებას. ტრანსგენდერებთან შედარებით ლესბოსელები და გეები კანონმდებლობითაც ძალიან კარგად არიან, თუმცა ერთი პრობლემა, რომ კანონის ესე ვთქვათ პრაქტიკაში მოყვანა არ ხდება ხოლმე რა, იმიტომ რომ ძალიან ბევრჯერ ქონია ესეთ შემთხვევები, როდესაც ანუ ფემინური გეი, რომელსაც ასე შეტყობით ეტყობა, რომ გეია, ხშირად მიუმართავს პოლიციისთვის, თუმცა პოლიციას მისი პრობლემები არ აღიქვამს სერიოზულად, რადგანაც ის გეი იყო და ჰქონდა რაღაცა ესე ვთქვა დამახასიათებელი ფემინური უნარჩვევები მას. დიახ, ანუ სახელმწიფო, რომელიც ყველა ვარიანტში უნდა იდგეს ნებისმიერი ადამიანის დასაცავად, ვინც მისი მოქალაქეა და არა მარტო, ხო? ანუ ისინიც კი რაღაცნაირად უგულებელ ყოფენ ხშირ შემთხვევაში და ანუ არ ეკიდებიან ყურადღებას. ამან რა არის ამ იმისთვის გასაკეთებელი, რომ ამ ადამიანებმა იგრძნონ თავი დაცულად სოციუმში? ძალიან ძართული კითხვა, იმიტომ რომ მაგ კითხვაზე პასუხი მთელ კვანტს გახსნის რა. პირველ რიგში ანუ განათლება იმ კუთხით, რომ ეს ადამიანები ზოგადად არსებობენ, თუ სადღაც ჩვენი ორგანიზაცია არსებობს უკვე 7 წელია, 7 წლის წინ წარმოადგენაც კი არ ჰქონდა იმაზე, რომ ჰომოფობი ადამიანები დაიწყებდნენ, ანუ ესე ვთქვათ, სწორი ტერმინოლოგიით ლაპარაკს. თუ ამას წარმოადგენა არ ჰქონდა ჩვენ ესე ვთქვათ განათლების პროექტები და სხვადასხვა რაღაც პროექტები, თუ კი მივაღწევთ იმდეს, რომ ადამიანებმა იციან, რომ ისინი ცისფერები ან პიდარასტები ბჭყალებს შეთქონდა არ არიან და არიან გეები, ჩემი აზრით დრო არის ამისთვის საჭირო კიდე უფრო მეტად მივაწოდოთ ინფორმაცია და კიდე უფრო მეტად გავზარდოთ ხილვადობა ამ ადამიანებისა და დავანახოთ სხვა ჰეტეროსექსუალ ადამიანებს, რომ გეები, ლესბოსელები და ტრანსებიც ისეთივე თანასწორ უფლებიანები არიან, როგორც დაუშვათ ისინი არიან. მოკლედ
Bebri ari, coniar, zan, schoas, schoati pe ebi, da, și sunt ca și rădezați, zic, nu vei home, tem, anum, keps, lesboselos, da, uhurabe, noi sunt misim scausa, darian, i se vede la paracobeni, se vede azul, nu vei home, nu, mi-am reboba, și sunt ca și ari, zan, sa sa civo, este pact, ebi, mara, nu, pact, el s-a zucat de pas, este cu tot, cheers, ucers, ram, ne bi smer matga și el bah, au de sah și temiste, el a găbut temiste, ebi, magram, nu, veram, cine de sunt tu am cine de sira clamis poziția și aho. Mi ar da dana aho. Îmi trebuie să antic problema mi este. Ara ara. Mi trebuie bara. Magram auzreblat, anum de blubași unde gata, arteți ragața de pe șurile pe birom, e să adam ea nebi, rugurți minimum, argahtnen, zala dobism scorpule, bida, mat șed zlot, elemit alut, canat lebis mire, bai, mitoro, me, havram, de nimic, e si vici, să adați, e să tip, tocat, șeile bai, tocat, LGBT temisara, magram, tocat, transgenderebi, upro, șez rudulariani, canat lebis mire, bizgan, mitoro, mat, sa și șroeba, nebis mirica, da, adgile bistros, da, nu roagra periutcat, matis am sa holis, da, sa cum e baza de ea. Am cutrit martla zalian pe uriramia, risesat sfreli, da, e memgonia, da, logurcuvicia se ve, marto ce ne cuagne s problema țara, rizalian pe uriramia și arim scausi tipis. Problema. Ei, n-am dat timtro, ce am smezo pe uriramia și mi-a fădat să arde așa turkeci praide bieți, hobada, am cutrit ce am zis, cu atinarien, ca să-l da, o ce ne mai sar nici n-am merg, am dat se situat lugabuta temps, sa se transgender, magram pera doare si situația, somheci, moscoși de Azerbaidjanși. Am cărneptan și dare barari, ce în zelen zelen cargator, timitor, moscoși tu ne se situat gay propagandist gamu și gluba, zelen didi se situat zelen mogisajon. Agar mă clapara că Azerbaidjan se dase omheci. Anat curuța, pisicurata, anat cura pe nadamie. Moscoși gay adamie, zarak, martuis, motmovi, zahavi supleba, și nu ver martar la cătet mancana să nu horazie la baraki. Italian discriminație, italian diditosit, așa tot cât. Zogadat, Talian beur pena se heba, da, aris zaladobis mscherpli, maciori zrogurt fizic uri, aseve psihologi uri zaladobis, aseve economic uri zaladobis mscherpli, ca pe tonul alit, când se organizează, zara erti keisia, zara erti sakmia, pșest aulili, misa, rom, cu at maciori zara suls olani, gogonebit, gartnen, talian se ti. Chiar și să capete sudite ala dobis, mușchiar plebi. Rad ip izdahmare pasudzeu tutcoin amat. Ce în plebis manzese martla zalian beuri istoria zgagugia zalian beuri. Bărbșim tuhastam conia sacme. Guac ce în exi caltam harda ceris centri. Kutaiși, Honși, Altoboși, Pudși, Seinakși, de Hurčași, Sari Sazgris, Pira Sopeli. Da, am adgilepși Kalbat Oneps, da, am holot Kalebs, Gogoneps, Mama Kaceps, Kazda Bicheps, Akcia Šuleba Mihonu Paso Psihologii Uride, Uride Uli Servisi, da, Hmarebam Hardačera, Rehabilitacii Sa Šuleba. Ეს საკმაოდ დიდი ფუფუნება, იმიტომ რომ ნამდვილად არა აქვთ ხელმისაწვდომობა ამ ადგილებში და მითუმეტეს უფასო, როდესაც არის, ძალიან კარგია. Ძალიან ბევრს აი პრევენციაზე ვსაუბრობდით, საგანმანათლებლო საინფორმაციო მუშაობაზე. Ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სფერო საერთოდ საზოგადოებაში. Ძალიან ხშირად ძალადობაც, აი ეს პრობლემებიც, ეს კონფლიქტებიც, რომელიც ხდება, ხო, სწორედ იმიტომ არის ხოლმე რომ ადამიანებმა არ იციან. Სწორედ იმიტომ Alice Rom, ადამიანებს Catarakt, informația Rom Daish Jebian, Ana Rakt, informația Rom Datsulebiaria, Hot Catsuplus Hidan. Amitomat Zalian Bursumshob, Kaleptan, Halgas Deptan, Olismus Auleptan, Tawidan, Rom, Catu Prost Orati, Kren, Anumati, Setcat, informația Uldonero, Osmahali, da, zusta tolerant olebiro, Gonzalia Shira, Chesa Halgas, Ubebshi, Zoret tolerant obistemaz of Saubrotro. Shizleba, Shen Ariziareb, Catsuisas, Gind. Dacă orientația zgindeți, ragat se cu chitar mucți unde se setui sa de mieni, ho, arțarii au celebele, colas, colas, mus, unde se magram, e sa arniș ne-au si masrom, ca zala după cana horțilo e mase, e sa arniș ne-au si masrom, mi s-a armii, ho, rogur sa zuga doi, mi s-a umplit bianic euri. Stored aia se ti mușeau, ba ce mi-a zis, zaliam nișelovania, da, amas, zara sam ta urbus paralel, ura tu promit atunci, a ketep de sahem cipo, da zaliam ber, ura treba să nu accepte,
mediat, simit omrom. Mediaci, ki martali am bolut rozali am xiratari am temeb ze saubari magram. Me veruit qodiro mesari siseti saubari rogoli chirdeba sazogadoebas. Arari saqiro ai am temeb ze ase tkat showebis keteba. Es upro unda iqos ise rom sazogadoebam gaigos. Chven ai saubrobdit, chven saubrobdit ro humanuri gva kanonebi, humanuri gva konstitutsia. Arsa darzeria ro tkat ganskhovebuli unda chakolo unda mukla. Arsa darzeria ჩვენ არც ისეთ კანონში ხო რომ რაღაც არავინ ვინ რაღაც არ მივიღოთ ვიღაც მივიღოთ ან ჩავქოლოთ ან გავრიყოთ და ასე შემდეგ არსად არ წერია რომ ვიღაცას არ აქვს უფლება მიიღოს განათლება ან სამსახური ხო ყველგან წერია რომ ყველა თანაბარი ვართ მიუხედავად ყველაფრისა ხო მაგრამ საქმით ეს ძალიან ხშირად არ ხდება და აი თუნდაც ამ თემის წარმომადგენლები ხო თქვათ გარიყულები არიან საზოგადოებრივ თუნდაც შეზღუდული შესაძლებლობის ქონიან ადამიანები, რომელთა ძალიან ბევრი პრობლემა ექნებათ, განათლების, ნაკლები ადაპტაციის, ნაკლები თქვათ ხელმისაწვდომობის გამო, თუნდაც ის რომ თქვათ სოფლად ცხოვრები ადამიანების ძალიან დიდი პრობლემებია და ეს ყველაფერი არის რა თქმა უნდა სახელმწიფო საკეთებელი და კი, წლების მანძილზე შეიძლება რაღაცები იცვლება, მაგრამ ჩვენ გვინდა რომ კიდე უფრო კარგად იყოს ყველაფერი და ისე როგორც ნორმალურ ცივილიზებულ ქვეყნებშია, სადაც ყველას აქვს თანაბარი უფლება და თანაბარი შესაძლებლობა მიიღოს ყველა ის სიკეთე, რაც მის სახელმწიფოში არის. და ბიუჯეტშიც უნდა იყოს გაწერილი ყველაზე გარკვეული თანხები და ყველამ თავისი წილი უნდა მიიღოს იმ სახელმწიფოდან, რომელშიც ცხოვრობს. Ну, იმედია რომ რაღაცაში იცვლება კიდევ ამ წლების მანძილზე. Sorat am sakit khabis este tocat partot as sorat gashu ke basem sahure pa jurnalist axeli genderuli tanas soro bistuista mastan arse boli media centre biromeli sakartolos ro akalakshia matchoris kutaishi da maksimalurat gwinda chvenai am organizatsiis tsaromadgenlebs rom mediam sorat dainakhos problemis arsi ra aris rata shemdgom es iqos sorat gashu kebuli sorat mitanili im strukturebamde im uqebebamde im socio მამდე იმ საზოგადოებამდე რომელიც ზუსტად აი აქ ჩვენს წიაღშია და ერთად ვართ და რომ არ იყოს რაღაცა ეს თუნდაც აი მაპროვოცირებელი ხო ხშირად არის მართლა და არ შემიძლია არ დაგეთანხმოთ ქალბატონო ლალი იმაში რომ ხშირად მედიას ცოდავს ამ კუთხით ხშირად ხდება ისე რომ რაღაცა აი გამოიყვანენ რაღაცა ადამიანს გმირს განსაკუთრებით მე საუბარი მაქვს ესეთი ტიპის შოუებზე სადაც პირდაპირ ხდება მათი იდენტიფიცირება და მეორე დაცვის მექანიზმები ნაკლებ ბიარი რომ ადამიანებს არ შეეხოს რაიმე და ვინმე ცუდად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ისევ მინდა მე თამარს დაუბრუნდე თამარ ქუთაისში ჩვენს ქალაქში არიან ადამიანები ვისაც ხო მათი თქვათ საზოგადოებას გარკვეულ ნაწილს არ უხარი ესე იოლად და მარტივად და რბილად რომ თქვათ მათი გამოჩენა და ამ ადამიანებსაც პრობლემა ექნებათ იმიტომ რომ მათ ნაკლები ძალიან ცოტა წასასვლელი აქვთ ხო არა და ისინი არიან ჩვეულებრივი ადამიანები რომლებსაც ჭირდებათ როგორც განათლება ასევე გართობა შეკრება და ასე შემდეგ თუ არსებობს რაიმე ისეთი ქუთაისში სადაც თქვათ ამ ადამიანებს შეუძლიათ ერთად თავმოყრა თქვა რაღაცა დღესასწაულების აღნიშვნა თუნდაც ანუ ერთადერთი ადგილი მსგავსი ესე თქვა იყო ჩვენ ანუ არის ჩვენი ოფისი სადაც შეუძლიათ მოვიდნენ ანუ და დრო გაატარო რა ანუ გაატარო საზრიანად და საინტერესო დრო თან ჩვენ გვაქვს რომ ანუ სხვადასხვა ივენთები, ფილმის ჩვენებები, ტრენინგები, სადაც ხდება მათი შეკრება, თავმოყრა, საუბარი ინფორმაციების გაცო და ასე შემდეგ. თუმცა, ანუ მარტო ჩვენი სივრცე ქალაქში არ არის საკმარისი და ზოგადად საქართველოს არ არის საკმარისი მსგავსი გეი ორგანიზაციების ქონა, იმიტომ რომ მაინც ხდება ესე თქვათ ჩაკეტვა და ერთ წრეზე ზიარული. საჭირო ამისთვის შეიქმნას სხვადასხვა გეი ფრენდლი ადგილები, მაგალითად ბარები, სადაც ისინი სხვა საზოგადოების წევრებთან ერთად დასხდებიან და დროს გაატარებენ. ეგეთ ბარები არის რამდენიმე მაგალითად თბილისში ეხლა თვითონ თავ შევიკავებ რო ჩამოვთვალო. ხო, რა თქმა უნდა. ხო, მაგრამ არის, მეც ვიცი რა არის. თუმცა ოფიციალურად არის გეი ბარები, თუმცა ოფიციალურად რო კითხოთ, მე რა თქმა უნდა არ არის, იმიტომ რომ ეს ასე თქვა უსაფრთხოების მის. რა თქმა უნდა. მსგავსი ადგილები ძალიან საჭიროა რეგიონში, რადგანაც რეგიონები ბევრად უფრო, ანუ რეგიონებში ბევრად უფრო მეტად რთულა და ამ კუთხით საქმე, რადგანაც
Ah, mi-sta mimhreblu, mi-sta kahsni, se setkot cultura, da, ce bi upro mrtula, da, vidre, dit kala kepšira, tviton gate, mi-sta dat stan, se setkot kširia, internalizabuli homopobierac, helsušlis, mat, se setkot kamučina sa zugatoje bašira. Da, mai am văzut că tema asta a fost o temă care a fost făcută de Europa, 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 de Chuan anu aichlam, tot as mușau tam proiectit, anu tirtali proiectar. Chuan este tot cam tot obisnuit. Chit hai uze mușau, te sadet. Utar debat analize bi, tkin debat este tot stadie bi. Nai vizita ce se va mișca, mere când am să mărte vach debat am conalu vizita nici nu arată cuvânta. Pirod de când betan dacă vșrebit, chonis debat chuan scuip mat, albat ofișic ne bașe creba, am pil mișcă debat tema turata mere va pirat. Ca garit cam sus, și așa cum am gătit pe casă spicis ce au tăiat, ce înseamnă să scot performanță și puște vite să întâlnă. Ძალიან კარგი და ძალიან სასიამოვნო და ძალიან კარგია თუ კი ზოგადად გამთავისუფლდებით ასე ვთქვათ საზოგადოება რაღაცა ჩვენს მიერ შექმნილი სტერეოტიპებისგან სტრესებისგან და ასე შემდეგ და ნებისმიერ ადამიანს მიეცემა იმის შესაძლებლობა რომ მან თავისი ცხოვრება წარმართოს ისე როგორც მას სურს და რა თქმა უნდა მშვიდობიან გარემოზე მაქვს მე საუბარი და ალბათ ნებისმიერი ორგანიზაციის ქალბატონობალი სურვილი არისეს და ნებისმიერი თქვა ესე თქვა მithumetes თუ კი ჩვენ ვამბობთ რომ ჩვენ ვართ დიახაც საზოგადოება რომელიც ევროპული ღირებულებებისკენ მისწრაფის და მიდის Chiar nu am dat cu toate acțiunea Sakartvelos Tsakhalakhshi, pentru că Zala dobas conflict, altfel s-a ucis mizesi. Dar altfel s-a de mine bea boveroz ceai din ese, imitom rom, imitom. Ma gram, am de la tarac, sara naeri mizesi zala dobas. Da, ce mi-a zis? Ona zis de bedinire, bai sari rot, horo, da, este care moși, s-a dat harmonia, s-a dat arari zala doba, s-a dat sahlan gamu de hardab, șuideat ve brundebi, s-a dat gaux arcevani supleba, s-a dat gaux tavi supleba, șeni pirati sirce, da, se șemdec. Da, cum am dat mie și el baragatse cu tot dita dar vom xrobo de roa italian zedmit propagandire bas ragatse bismagram. Olșim tu xoiste tis mai mult zel tertip piruelim mutzi neam de gvar olguari zala dobis. Olul tu isvi avi a set carte seti mișido viani. Da, miende olul tu is italian tragic ulat ganuiste vela im problema sim tragedies romelit xdeba. Ce mi-a zis? Este tirame biharunda xdeba des tu piciu ragatse pretenze Cuac democrația se tu că ciun pretenzie bi cuac toți cei care s-au hamțepovat, tu că ciun pretenzie bi cuac ro să tot humanuri adamiene bi odată gansa cu trebuie liriar trebuie să ambo bătălme, amitom David s-a dat rog altuiz David s-a tis adamiene bi ruinț dațos cir, suvisat dațos cir de ba. Da, da, meti ganatleba, meti informația, da, tavi danui anu, paușobi danui adamiene bi ma unda itzode, nai magalet, Olgari integrirebis momkhrevaro, ai iqo periodi, rotkva devnilta temi ar iqo integrirebuli, akha titkos devnilebi chamoviden sadgats tsidan da rats utskhotomelebi iqven da am dros ra unda gagikodes ratsat arian dges adamiane rotkva sabosho baghshi mshoblebi romeltats ar unda tro tavian ti bavshis jgubshi iqos rotkva shezghoduli shesazleblobis khone bavshvi da amaze khteba rotkva problema da ra gasakviria ro aset situatsiashi ragats shezghodobi იყოს ხო მაგრამ თავიდანვე ადამიანები ბავშვები უნდა მიეჩვიონ რომ არიან რომ ყველა მათნაირი არ არის ხო და ამის შემდეგ რა თქმა უნდა უფრო ადვილდება ყველაფერი რა თქმა უნდა უფრო ხდება მიმღებლობა და უფრო
tolerantuli sazogadoeba aghizrdeba da amas sakhmtsipo autsilebat unda uqobdes khels unda uqobdes khels rom naklebi iqos konflikti da mitumetes zaladoba qola konfliktsa aqs ისეთი შესაძლებლობა რომ ის არ გადაიზარდოს ძალადობაში. Პრევენციული ღონისძიებების გატარება არის ყველაზე საუკეთესო საშუალება რომ თავიდან ავიცილო ძალადობა. Და ჩვენ ახლა როდესაც ვამბობთ ამ სტატისტიკურ მონაცემებს რომ 24 ქალი მოკლეს იქ თქვა უამრავი ცუდი შემთხვევა ხდება, ხო? Ძალიან ბევრი ისეთი ტაბუდადებულია სექსუალური ძალადობა რომ ნელზე საუბარიც ძალიან ხშირად არ გვინდა და ვამბობთ Mara risesc ceași, ai tundat surlia dahali, pactele, tchutmeti, alis, gogo, sexual, zaldovis, huir, pligahta, ce scalakši. Anu, zalia pe riseti pacte, romel, ta miciumate, baguinda, hšira, ta, ai, esari, olaze, aras, sori. Tundat sim poliție, lebis, hridan, romle, bits, tkat solidaroba, suț, aven, muzala, devs. Tundat sim poliție, lebis, hridan, romle, bits, kalse, obnebian, tkat, dazara, lebis, obnebian, rom, kat, ჩუნე რა მოხდა მე ყველგან ხდება რაღაც პრობლემა და ახლა დიდი ამბავი ერთხელ თუ გიყვირა ერთხელ თუ გაგინა ერთხელ თუ ხელი გაგარტყა ესეთი რამეების წახალისება არ უნდა ხდებოდეს და როცა ვამბობთ რომ აი ეს პოლიციელები გადამზადება ხდება მათი და ამაში ძალიან ბევრი თანხა იხარჯება ალბათ ხო ეს ბიუჯეტის თანხებია ეს ასე თქვა ჩვენგან წასული თანხებია და ჩვენ უფრო მეტი უნდა მოხდოთ სამართალ დამცველებს რომ უფრო მეტად დაიცვან მათ მათი უფლებები, ვინც დღეს არის დაზარალებული და ყოველთვის ყველას უნდა გვახსოვდეს რომ არავინ არაფრისგან არ ავარ დაზღაულები. ისაც ხვის ოჯახში ხდება დღეს, არა აქვს მნიშვნელობა რა, ხო დრამა. Tragedia, ღმერთმა დაგვიფაროს, ხოლმე შეიძლება ჩვენს ოჯახში მოხდეს, ჩვენ შვილს დაემართოს, ჩვენ სახლობელს დაემართოს და ხო, ხო, არ არის ჩავერები მე, ეს აღარ არის უკვე. Და ამიტომ არასოდეს არ უნდა თქვა ადამიანმა არასოდეს ხო არაფერზე და ყველაფერი შეიძლება მოხდეს და ამიტომ ეს თანაგრძნობა მეტი, მეტი გულშემატკივრობა, მეტი თანადგომა ყველა ჩვენგანის მოვალეობა, ამას არ ჭირდება მე მგონი რაღაც ახალი კონსტიტუციების შექმნა და რაღაც კანონების დადგენა. ეს ადამიანური პრინციპია, რომ ადამიანს თუნდაც ქრისტეს მიერი ცნება რომ ადამიანს მოეკეცი ისე რომ გოგოლს გინდა რომ შენ მოგექცნი, ხო? ამ პრინციპით მაინც რომ ხელმძღვანელობ ბევრად უფრო კაი სიტუაცია გექნება. კი ბატონო, 10 დეკემბერს დასრულდება კამპანია ადამიანის უფლებათა საერთაშორისო დაცვის დღეს, თუმცა არ სრულდება ამით ის აქტივობები, რასაც ალბათ ნებისმიერი ჩვენთაგანი სამოქალაქო აქტივისტი უნდა აწარმოებდეს და უნდა იყოს მუდმივად, ესე ვთქვათ, ყურადღებით და მუდმივად უნდა ცდილობდეს აღმოფხვრას და გამოავლინოს ის მანკიერი მდგომარეობა, თვისებები, ხასიათი, მდგომარეობა ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რომელიც ჩვენს ირგვლივ ხდება. საქართველოს პრეზიდენტმა გიორგი მარგველაშვილმა 2017 წელი განათლების წლად გამოაცხადა და მე მინდა იმედი დავიტოვო, რომ ეს არ იქნება მხოლოდ საგნობრივ განათლებაზე ორიენტირებული წელი, არამედ ეს იქნება თვისობრივ განათლებაზე ორიენტირებული, ზოგად განათლებაზე, რომ ადამიანებმა უფრო მეტი გაიგონ, შეიმოცნონ და ისწავლონ, როგორი გვინდა, როგორი უნდა იყოს ჭეშმარიტად და დემოკრატიული საზოგადოება და ამას უნდა ვემსახურებოდეთ ალბათ თითოეული ჩვენთაგანი. მე მადლობა მინდა გადაგიხადოთ სტუდიაში მობრძანებისა და საინტერესო საუბრისთვის და ჩვენს რადიო მსმენელებს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ ჟურნალისტთა ქსელი გენდერული თანასწორობისთვის, ქუთაისის გენდერის მედია ცენტრი და რადიო ძველი ქალაქი მუდმივად არის, ესე ვთქვათ, ყველა იმ საქმის ეპიცენტრში, რომელიც ვითარდება ჩვენ სირგულით და ჩვენ გვინდა რომ აღმოფხვრათ ის მანკიერი პრაქტიკა, ის მანკიერი თვისებები, რომელიც ძალადობას უწყობს ხელს და გამოვაფხიზლოთ რაც შეიძლება საზოგადოება. ეს გახლავთ გადაცემა გენდერული ძალადობა და საქართველო, რომელსაც მე ქეთევან ბერძენიშვილი უძღვებოდი. კარგად ზადებოდეთ.